წლის რიმეიკის ნომინაციაში და ასევე ავტორადიოს რჩეული ჯგუფი New One-ი გახდა სიმღერით Artificial Love. ძალიან დიდი მადლობა მიდაგვთხრა ყველას, იმიტომ რომ მარტო ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს ნომინაცია, იმიტომ რომ ბევრი ვიშრობეთ და დაგვიფასდა. მადლობა. ყოველ ახალ ნაბიჯს და ყოველ ახალ შექმნილ პროდუქტს ჭირდება წახალისება და ეს ნამდვილად ის პროექტია, სადაც ეს ხდება.